21 გრადუსი თელავში პლუს 26 გრადუსი. ოდნავთაც რომ მოწევს უკვე მანქანას უჭირს ამოსვლა. ჩემი შვილი თუნდაც მოვიდა ღამე დავწექი, დაიწყო წიმა წამოხტრა და გაიქცდა, ისე რომ არ იქა გავასროთ წვიმასო. თითქოს სიცოცხლეს გრძნობ, როცა გადიხარ შენარე-მარეზე. სადმე რო ვარ წასული და შემოვადგამ თუ არა ფეხს უკვე სიამოვნებს და რაღაც სიცოცხლის ენერგიას უგრძნობ. ეს არის ქარელის რაიონის სოფელი ოქროსოფელი. გათხოვებიდან 50 წელი აქ ვარ. 50 წლის წინ ბალახსაც ვერ ნახავდით, იმიტომ რომ იმდენი საქონელი ყავდა ხალხს. იმდენა მოძრაობა იყო, რომ სულ ყველა მტკაველი მიწაც არ იყო დაუმუშავებელი. ისე თქმულებით თითქოს ოქრორქმევია კაცს და ოქროს სოფელი დაურქმევია გადმოცემით ასე ვიცით. მინდა რომ იყოს ხალხი. აქ რაღაცა გაგიჭირდეს, ხო ვიღაცა უნდა იყოს. და უშათ არის ისეთი მომენტი, რომ იწვიმა და გაგიჭირდა და ტრანსპორტი ვერ მოვიდა ისასწრაფო. ასაკში ვართ ახლა მეც და ჩემი მეუღლე და აი უკვე მაგის შიში ვაქვს, რომ ბაი თუ ვერ მოვიდეს სასწრაფო, ვერ მოგვეშველოს ვინმე და აი უკვე მაგის ის არის განცდა არის მაგის. არც ერთი წუთი არ მიგვიტოვებია ჩვენ მე და ჩემს მეუღლეს ეს სოფელი. ადრე ცხოვრობდა 80 კომლი მაინც. სკოლა იყო 8 წლიანი. ცხოვრობენ ბოღიშვილები, ჩიბირაშვილები, კულუმბეგაშვილები. ძირითადად არის 3 ოჯახი. ეს 4 ოჯახი მიდიან ზამთარში და გაზაფხულზე მოდიან. ჯერ ძალიან შემოსავლიანი ყოფილა ეს სოფელი. დასავლეთიდანაც კი მოდიოდნენ სამუშაოდ თურმე რომ ემუშავათ აქ და მიეღოთ გასამრჯელო და ახალგაზრდებს მაინც არ მოსწონთ და არ უნდათ. რა ვიცი, არ მოსწონთ. სოფელში არ არის იმდენი შემოსავალი. თანაც ახლა აქ უწყლოობა არის, ბაღი რომ მორწყათ, თორე ისე წყალი კრანები ეზოში გვაქვს ყველას გამოყვანილია. აღარ არის იმდენი არც ხალხია და არც მოვლა მოსავლელად აღარავინ აღარ მოდის ბაღის მოსავლელად. თავისთავად ხადია გზა იმდენი დაუჯდებათ რომ ისინი მოსავალს ვერ